ყველას ბედნიერ და ხალისიან დღეს გისურვებთ. ჩვენთან 10-ის ნახევარია დილის. სკოლასთან მივდივარ ახლა. სკოლასთან გავიარე და ბავშვების ჟამული ისმის. თან ქარია. სულ რაღაც 9 გრადუსია. სად მივდივარ ახლა მე მივდივარ სამშაბათს რომ გავიკეთო სისხლის ერთ ანალიზი. ექიმამ თხოვა. აუცილებელია საკეისროს შემდეგ რამოდენიმე ხანში ისე რომ გადავამოწმოთ. ჩემი ნამცეცა დანიელა დავტოვე მამიკოსთან, ეველიკუნას ძინავს და ჯერჯერობით მისი ოთახიდან არ გამობრძანებულა. დანიელა მოვაწეს რიგე დავბანე ჩავაცვი ვაჭამე. ორჯერ შევბრუნდი რომ ეჭმია. რაღაცნაირად არ უნდა და ალბათ გრძნობდა რომ მივდიოდი საქმეზე და არ მიშვებდა სახლიდან ერთ სიტყვით. და მამიკომ დაიტოვა გოგოები. ისე რომ არიქა სიცივეა, ნუ ცოტა ცივა, ძალიან ცივი არ არის. უბრალოდ ეს ქარი რო არისო საერთოდ არ იქნებოდა სიცივე. 9-8 გრადუსი აქაურობისთვის ხო იცით? სიცივე. რა მეგძინავს ძალიან კარგად. იყვიძებს თავისთვის ყოველ 2-3 საათში. მე არ ვაღვიძებ. მიირთმევს რძეს და მე ისე ვიძინებს. ასე რომ არაფერი არ გვაქვს საწუწუნო, ძალიან კარგი გოგოა. ფუ, დავიღალე. გადაჩავლი რა ხარ გარეცი არის. ის ჭირს ახლა მე ჩვენთან არ წვენ და აქეთ წვენს. მაგარია. მაიც რაღაცნაირი ემოციური გრძნობა აქ რომ მოვდივარ. აი მე როგორც იქნა გამოვედი. ერთადზე მეტია იქავარ. იმდენი ხალხი იყო. იმ ხალხი რიგი იყო. მე როგორც იქნა ფული გადავიხადე. მე ვიცადე როდის დამიძახებდე სისხლის აღებაზე. კიდე кай ზურას მშვიდობა გემელინამ. ეხა გაიღვიძა დანიელას ძინას და ეხა მინდა გავიქცე ლიდლი არის აქვე ახლოს. და გემრიელობები წავუღო რადგან არ გვისაუზმია არც ერთ. ეველინა რძეს დალებს ჩემი სლამდე. და გემრიელობებს მივიტან და მე ვისაუბრეთ ერთად და ვაი მე როგორ მშია. და როგორ სიცივია. ეხა უკვე სიცივია. საკმაოდ. აი როგორ სიცივია, იცით? თითქოს და მოთოვს. ხოდა ესეთი ამბებია. რა სწორია, საკმე მოვილია. ასუხებზე მოსასწრელი არა ვარ ჩემი ექიმი ნახავს. მოკლედ და კონკრეტულად ესეთი ამბები. წავედით ახლა ლიდლში. დაჭიკ. გოგო. რო, გოგო, ისე გაიღვიძე. ძეები მოგიტანა, დედიკო. დედიკო, ნამეტანი იქნა, მე მგონი. ბაგეტები დამიწნა. ეს არ დედა კრუასანი, დე. შეკრი შოკოლადია. შოკოლადიანი კრუასანი. შემოკელე. კრუასანი წამოვიღე. ესენი გიждდებით, აი ესენი რა გემრიელია. ხალხო, თქვენ ვერ წარმოიდგენთ ლიდს ვინც სტუმრად შეიძინეთ აუცილებლად. ეს არის ქაჩმის ღვეზელი. რა გინდა დედა? მე მე თო ტაქსიერთა. კაცონი წამოგიღე სიხარულო, წამოვიღე უფრო სწორედ დავაგემოვნო და ეს არის კიდე კასერი არის ყველი, კასერის ხაჭაპური ერთი სიტყვა, კასეროპიტას ეძახიან. მომისმინე. ვაი მე ყველაფერი ერთად უნდა. ნუ ახლა ბევრი კი ჩანს აქ ეს ყველაფერი, მაგრამ ერთიანად არ შევჭამ, თავას გამოვიზოგებ. რაც გინდა ის შეჭამე დე. ეს გინდა? თეფშის არ გინდა, კრუასანი გინდა? როგორ ხეჭავდე? მე მას მოატე ხაი ყველი გადმოსული. შიში მოკელე. ჩაი დავლიო ციღარულო? მე დავლიე და თუ გავა. აა შენ დავლიე? მეთქი არიქა თქო და რა არიქა 12 საათი სრულდება. ძალიან მინდოდა. დედი, გემრიელია კრუასანი. კი? შენ მამიკო მოგაწესრიგა დედიკო? აა დედანიელას ძინავს? გოგო კატრონულია სასა. იმდენი ჭამა, სანამდე წავიდოდე? აი დედას პრინცესას როგორ ძინავს. ჩემი ჭკვიანი გოგო, დედიკო წასული რო იყო?
მაცა და მამიკოსაც მშვიდად ყოფნა სახლში და დედიკოსაც აცა და მისი საქმეების მოგვარება. ჩემი ჭკვიანი, შიშო მოგევლენე, წავედი ხო ვისაუბროთ, რომ წავიქცევი ლიდლში. შევიძინე ასევე მოცვი ფასდაკება ქონდა ევრო 60 ღირდა და 3-5 წამოვიღე. ემელინა გიჟდება შვილო, ეხა ესე წავუღებ და მიირთმევს ჩვენი გოგო. თან ყველაზე სასიამოვნო ის არის, რომ როდესაც ფასდაკნება აქვს, სულ იმაზე ფიქრობ, რომ აიმე შიგნით გაფუჭებული არ იყოს ყუთშიო და არც ერთი კაკალი არ არის გაფუჭებული. აი კაკალი თუ მარცვალი თუ რა ვთქვი. ხო, ну, ზოგადად ღირს 4-ვრომდე 3.60-3.80. ეხლა ევრო 60 ღირდა და თუ თქვენთან ახლოს არის ლიდლში, ვინც ათენში ცხოვრობთ, ისარგებლეთ, მართლა შანსი არის. ევროპის ყველა ქვეყანა. Ну, ხო, ახლა ათენში ვამობ, ათენში იქნება ფასდაკლება და ევროპის სხვა ქვეყნებში, გერმანიაში და ვიცი რა ბაზი ეკნება. ხო და ერთი სიტყვით ესე წავუღებ ახლა ჩვენ გოგოს. მოჭუჭული. რა ამბავია, კრები დაყარე. ჰა, ის რა არის იქ? რებია ისინი დე. უი! ნახე მამიკო? და ეს რაღაც ისინი რომ მოაძრო ბოთლს. მალადეც დე. დღეს რამდენჯერ უნდა გამოიცვალო შენ? დავდო თეფში? დღეს რამდენჯერ უნდა გამოიცვალო? ეხა ეგ მითხარი. რა არის ეს რა განადგურე? ეს აქ განადგურებული. ბოთლი აქ დაგდებული. რა ხდება ქალბატონო მარია ეველინა? იმასაც ნუ ვერ. კაი გაცო, გემბელია? აჰა. თმები და ლამაზათა გაქვთ? ვინ გაგიკეთა? თმები ვინ გაგიკეთა? მამიკო. მამიკო? მაგარ ბიჭია მამიკო, ხო? ამიკო როგორ ეხმარება დედიკოს არა? ბატო, რა შეიძლება მეც რომ ჭამო? ხელებს აფარებს ის. კიდე არის და? დანიელა იყვიცებს მე მგონი ხა? ჰა? რა გემრიელია? მოგეწონა? კი. ნანუ დაიძახის. ამის წინ მოცვი ჭამს ეველინა თქო და ნეტაო ალექსანდრუშკა ჭამდესო ესეო ხო? არა და აკეთო უფრო გვაქვსო, ნუ რა თქმა უნდა, თეთ უფრო არის, უფრო მოიპოვება. და თან არ არის ესეთი ძვირი როგორც აქ. რატო არ შევჭამო? თეფში ჩავაბრუნო? შეხედე როგორ ჭკვიანია. თეფში ჩადევი უკანო. ჩემია? აა? აში. შევჭამე. ჭამე დე, ჭამე. კიდე მოგცემ დედი, კიდე არის. შენ ოღონდ ჭამე, ჩემო სიცოცხლე. დანიელას ვაჭამოთ? რატო ვერ შეჭამს? დე. კაპუცულო. ვაი, მე როგორც იქნა ვისაუსმეთ და ცოტა გამოვიხედა თვალებში. გიჟივით, ესე იგი, რომ შევედი ლიდლში, იმდენი გემრიელობა რომ დავინახე, ვეღარ გავსაზღვრე რა რაოდენობის უნდა მეყიდა, ხოდე? ოხ, კარგად დაღეჭედე. პირი მოგეთხუპნა. და ჯექი სწორად და ისე ჭამო, მიდი. და მე დავიბანოთ ხელპირი, ოკეი? ხელშეპირი. რატო? მასე იქნები აბა? ხო და განა ყველა შევჭამეთ ის რაც მქონდა მოტანილი, ნახევარზე მეტი დარჩა და მე საღამოსკენ კიდე ჩავიტკბარუნებთ პირს ესე ვთქვათ. ჰა? ვენეციალო, აღარ არის მეტი. აი მე რასაცილო. მაინა კოჩინა ძმობა. დაბა ქართულად თქვი ახლა მაგი. ეს რა არის? წითელი. წითელი რა არის ეს? რა ქვი ამას? აგარის ვარსკი. ოი მე ჩურჩუტო. ხო და ეხლა ვარ კმაყოფილი ჯანზე კარხასიაძე.
და ზურა ჭუჭას მირაცხავს და ორმაგად კარხასიანზე. მაგრამ ზურა რა ვჭამოთ ბოლო. შაქშუკა? შაქშუკა გავაკეთო? გაგიკეთებ შაქშუკას, რა პრობლემა? გაბუძგულო. რას გემხარ? მეორე წრეზე წადი? ჰა? კიდე ჭა? კიდე ჭა? მამა ერთი ცალი რა. მომედა რო შეჭა, მაგას მერე თმებს გაგიკეთებს და ყველა დრო ყარეს. ერთი ცალი მომე მე. ვაიმე, მადლობა დიდი დე. Blueberry. Bright. Blue. შემოგევლენ. თმებს ყველა დაგაგდე. მე მგონი მამიკომ კი არა შეთითონ გაიკეთე. ჩემი ლამაზი, ჩემი მე დედა სიხარული რო არის რა. მე დედა რა საყვარელია, როგორი ფუფულა რა დედა? დედა ფუფულა და საყვარელია? ხო? შემოგკეთე დიკო. ჩემო სიხარულო. მე როგორი მიყვარე ხარდე? ჩემი ჭუჭული გოგო. როდესაც ეველიკურა მამიკოსთან ერთად არის და მე არ ვარ სახში და როდესაც ბრუნდები, მხდება აი ესეთი სიტუაცია ოთახში. და ამიტომ ერთი ხელის მოსმით ახლა უცებ დავალაგებ ამ ყველაფერს. ევეს ოთახი მილაგებულია და ევე აგერ მისთოჯინას ასუფთავებ შენთოჯინას დე. აჰა. ვაუ, რა იყო დედა. რა ხდება? ვაუ, ვიტომ ახლა შეხედე ხო? ჩურჩუტა. წავედი ახლა სამზარეულოში. თუ მისაღებს, არ ვიცი, როგორ ხარეს წავით. არა, ხელი არა დედი. იყოს ეგ. როგორც თქვი, მე მგონი თქვი. არ მახსოვს. ზურა მთხოვა შაქშუკა გააკეთეო და ესეც მზად არის. ადგება ახლა ზურა ისვენებდა, რადგან ერთ საათში სამსახურში წავა და რეცეპტი ერთ-ერთ ვიდეოში მაქვს განაკეთები შაქშუკა და ლინკს დავტოვებ აღწერაში, ვისაც გაინტერესებთ თუ როგორ არის. Ну, ჩიჟიბიჟის ცოტა სხვანაირი ვერსია, ძალიან გემრიელია, ჩვენ ძალიან გვიყვარს. მოკლედ, თუ შესაძლებთ გემრიელად მიირთვით და ეველინა მიირთმევს ახლა ქათმის ხორცს კარტოფილთან ერთად, რადგან ევე კორცხს არ მიირთმევს. ზურა წავიდა სამსახურში. ევე დავაძინე. დანიელას ვაჭამე და გადავსვი ახლა მისაწოში იქნებ დაიძინოს. და აქ მაქვს დაგროვილი ხა ქვითრები, გადახდილი ჩვენი რაღაც საბუთები, ანალიზები და ერთი ფოლდერი მაქვს დიდი და იქ მინდა რომ ჩავაწყო ყველაფერი. დაგროვდა ესე. ზოგი იქითო, ზოგი აქითო. ამ დღეებში საერთოდ არ მეცალა ამ საბუთებისთვის და ვერ ვიტან, როდესაც აქეთ იქეთ არის მიყრილი, მიყვარს, როდესაც ერთ ადგილზეა ჩაწყობილი. დენის ქვითარი სადგესა, წყლის ქვითარი სადგესა. მოკლედ ესე ყველა საბუთი მაქვს, ყველა საბუთისთვის მაქვს მიჩენილი თავისი ადგილი ერთი სიტყვით და ვერ ვიტან ესე სხვადასხვა კუთხე კუნჯულში რო არის მიმობნეული. რა ასკრუსუნებ გოგო? ესეთი ამბებია. ჯერ საჭმელი კი არ მიჭამეო, ფიქრობ ახლა ჭამო თუ არ ჭამო. აბაზანატამ ჩათასალაგებელი და ვიდრე ჩემ გოგოებს ძინავს, დავალაგებ თქო და აუ, სარეცხება გასაფერი. ეგ კარგი გამახსენდა. მოკლედ. აა, რისი თქვა მინდოდა? გახსოვთ კოდალის ტანის და თმისეთი რომ შევიძინე, შეკვეთა რომ გავაკეთე პეტრე დუშგელიც რომ ვიყიდე და რაღაც პეტრე საჩუქარი რომ მოაყოლეს კიდე. ესე იგი, რისი თქვა მინდა მაგ ზეთის, მშრალი ზეთის შესახებ? ტანისთვის არის იდეალური, ძალიან მომწონს. აწერია რომ არის თმის და ტანის მშრალი ზეთი. ტანისთვის არის იდეალური, რაც საოცარი სურნელი. მაგრამ თმისთვის არის ჩემი თმისთვის ყოველ შემთხვევაში არის ზედმეტად ცხიმიანი. ამდილი თვიბანავე. დავიტანე მხოლოდ ბოლოებზე ეს ჩვენი ზეთი და თმები ისე მაქვს, რომ თითქოს ამდილი საერთოდ არ მიბანავია.
და ამიტომ ვიყენებ მხოლოდ და მხოლოდ ტანისთვის. ანუ ვისაც კომბინირებული თმა აქვს ნახევრად მშალი, ნახევრად ცხიმიანი, მათთვის დიდად არ გამოდგებ. ანუ თმისთვის, თორე ტანისთვის არის იდეალური, ჯერ სუნელი აქვს ისეთ სასწაული, საკეისრო რომ გამიკეთეს და გადამიყვანეს პოსტოპერაციულ ოთახში. იქ გოგო ვინც მადგა ეგ თადი თავზე მეკითხებოდა კი, მაგრამ ტანზეო რა გისვია თუ ესეთი, თუ დუხი გასხია თუ ესეთ სურნელი გაქვთო, ეთქი ხა მაგისთვის ქცალია ქალი ამ დღეში ვარ. მოკლედ ესეთი ამბები. კრუსუნა, რატო კრუსუნებ? ვერ დანაკვდი? ვარ წავიდე ხა და მოვასწრო ჭამა, ვიდრე ეს ქალბატონი წყნარად არის. ჰა, რა სიტყვით თქვენ? არა ისე ой мисье мокеледе ისე კარგი გოგოა ძალიან, საერთოდ არ გაწუხებს, როცა შემაშინ გაწუხებს მარტო, ძალიან კარგი გოგოა. სუსულა, წავედ მოვასწარ ჯამა და მე მივხედავ საბუთებს და მე მივხედავ აბაზანას და სარაცხს მოგვიანებით გავფერ. ნეტა ვასაკეთებს. დრასაკეთებ, დედი. ჰა? Want you sing with me? ყოჩახ დედა, მან დრას აკეთებ, აბა მითხარი. რას ეძებ მან? ჰა? რა გინდა დედა, არ გადმოტრიალდე ჩემო სიხარულე. წამო დანიელას გამოვუცვალო, თეველიკონას ეძინა შვა დღეზე კარგად. ხოდე? ჩიმი გოგო, როგორი ეფერება დაიკოს? ეფერები შენ დაიკოს. კარგი გოგოა დანიელა? She's your sister. My dear sister. Sister. ой მეტედა. кайте. ачата чоту არ უნდა მაგდენი მოფერება დედა, შეწუხდეს ჭამა ეხა. ой მე რა საყვარელი. შენ როგორი საყვარელი ხარ დე, ყოჩა. არ ჭამოს? მეც აღარ შეჭამს დედი, ჭამა უკვე დანაყრდა. ჩემი გოგო უკვე მსადარი, დასაძინებლად იბანავა მოწესრიგდა, დანიელაც მოწესრიგდა იბანავა და იქეთ ჭუჭყურებს ჭამა და კიდე ჭუჭყურებს. ნეტა კიდე შეა დედი დანიელას? ხო, ვაჭამოთ. და ველიკონა დაიძინებს ეხლა, ხო? არ დაიძინებს, არ არის ძილის დრო? კამერა ავიღეთ, ჩავრთე და თან ზურამ წერს როგორ ხართ. ნერვიულობ, სამსახურში რო არის, ნერვიულობ ძალიან. განიცდის, ასე გონია რომ რაღაცნაირად თავს ვერ გავართმევ კი არა, უბრალოდ დავიღლები ძალიან და ანუ ეველინა არ შემიწყობს ხელს, ან როდესაც ეველინა იქნება მისახედი, მაგ დროს პატარას ჭამა მოუნდება, მაგრამ რატომღაც არა, ჩემ და საფედნიეროდ ორივე მიწყობს ძალიან ხელს, როდესაც ერთია მისახედი, მეორეს ძინავს. ხოდე? ეველინა დავაწვინე, როგორც ნახეთ, გადავა ბულბულეთ წიგნები, მაგას წიგნის გარშე არ შეუძლია. დანიელა მიირთვა, მაგრამ კიდე რაღაცნაირად ცმაცნობს, მე მგონი კიდე შეა და ესეთი SMS-ი დამხდა, წერილი დამხდა ერთი სიტყვით. გამარჯობა თო, მომესალმენ კულტურულად და მეთქი გაგიმარჯოთ, ნეტა რა ხდება, ვინ არის? ალბათ ჩემი ერთ-ერთი გამომწერე, რომელიც მწერს და ნუ რომელსაც არ აქვს მონაწერე და პირველად წერს, რადგან არიან ისეთები, ვინ ძალიან ხშირად მწერს, კითხულობს, ერთმანეთს კითხულობს და ძალიან სასიამოვნოა და მადლობა თქვენ ამისთვის და შემდეგ, აი ზუსტად ტექსტი უნდა წაგიკითხოთ სიტყვას. დავიწყე ვიდეოს ჩაწერა და კალბატონს სლოკინი აუტყდა. ეხლა ცოტა წეს მიირთმევს და მერე დედიკო გააგრძელებს. მივაძინე ჩემი ციცქნა, ხო და რაზე გავჩერდი ეხლა? წერილი მომივიდა თქო და წაგიკითხო. არ ძინავს. ან ძინავს ნახევრად.
მოკლედ წერილი მომივიდა თქვა და ეხა მინდა წაგეკითხოთ და მე რე აგეხსნეთ თუ რატომ გიკითხავთ და იმედია ვინც ეს მომწერა არ გაბრაზდება რომ წავიკითხეს ეს ახალხოდ გამარჯობათ გამომწერების მომატებით თუ ხართ დაინტერესებული გათამაშებაში მონაწილეობა შემძლია შემოგთავაზოთ სადაც თქვენ ხდებით ერთ-ერთი სპონსორი შედეგად კი მოგემატებათ ქართველი გამომწერები მადლობა დიდი. ჯერ იქნება დავიწყებ, რომ არანაირ სურვილი არ მაქვს ესეთი გზით გამომწერები რომ მოვიპო. ანუ თანხა გადავიხადო, დავასპონსორო, რაღაც გათამაშება, თან რა თანხა უნდა გადავიხადო ჩემი ჯიპიდან? მეც ახლა არ მყავდეს YouTube-ზე 25000 და 30000 გამომწერი და არ გამოვიმუშავებდი რაღაც სასწაულ საოცრება თანხებს. მე ამდენი ხანი რაც არხი მაქვს და რაც ესე ვლოგებს ვდებთ, ჯერ ერთი თეთრი არ მაქვს აღებული. გინდ დაიჯერეთ, გინდ არა. ჯერ ერთი თეთრი არ მაქვს აღებული YouTube-დან. ერთი თეთრი, ერთი თეთრი. როდესაც ავიღებთ თუ მოამაგდრო, მაგასაც გაგაგებინებთ, რადგან ჩვენი ვიდეოები იტვირთება საბერძნეთში, რადგან აქ ვცხოვრობთ. ამიტომ საქართველოში რეკომენდაციებში ქართველებს არ უგდებს ისე ხშირად, ანუ ძირითადად უყურებენ ვისაც გამოწერილი აქვს ჩვენი არხი და რაღაც ალბათ ერთი 10-15% უგდებს რეკომენდაციებში, არ ვიცი, შეიძლება უფრო ნაკლებსაც. ანუ რადგან საქართველოს ტერიტორიაზე არ მიყოფებით და არ იტვირთება ჩვენი ვიდეოები საქართველოში, თუ საქართველოდან, ნუ, მიხვდით, რასაც გულისხმობ. მაგიტომ არ აკვავს არც იმდენი გამომწერი, როგორც სხვა ვლოგერებს მაგალითად, ქართველებს და არც იმდენი ყურებადობა. ამიტომ ну, რაც არის ეს არის. ჩვენ კმაყოფილები ვართ. ვაკეთებთ იმას, რაც გვიყვარს, მოგწონს, რაც შემონებას გვანიჭებს, თან პლუს ამას გვაქვს ურთიერთობა ჩვენ გამომწერებთან. მიმოწერით, ну, პირადად ეხა არ ვიცნობთ ერთმანეთს, მაგრამ იმდანაც ხშირად აქვს მიმოწერა ძალიან ბევრ მათგანთან იმდენად ხშირად მაქვს მიმოწერა, რომ აი თითქოს ძალიან დიდი ხანია ვიცნობთ ერთმანეთს და ამითი რაღაცნაირად ერთი დიდი პლუსია. და როდესაც არანაირ თანხა არ გამოიმუშავებ, ჯერჯერობით არანაირი თანხა არ აქვს აღებული, რა სპონსორობაზეა საუბარი, ანუ რომ კონდეს რაღაც ისეთი თანხა გამომუშავება YouTube-დან თავისთავად რაღაც სპონსორობაზე იფიქრებდი ადამიანი და არა ვარო ვიღაც დავასპონსორა. ეხა იმის გამო რომ გამომწერები მომემატოს ეს რაღაცნაირად სასაცილოდ მეჩვენება და ამიტომ თუ ვინმე გვიყურებს ისეთი ვინც კიდევ ფიქრობს და ჭკუაში აქვს აზრა და აქვს მსგავსი SMS-ის გამოგზავნა ყველ უბრალოდ არ დაიღალოთ თავი წერით და დრო არ დაკარგოთ. მადლობა დიდი შემოთავაზებისთვის, მაგრამ არა. სულ ეს იყო, რისი თქვაც მინდოდა. მოკლედ, დღეს რაც დაგეგმილი მქონდა, ნახევარზე მეტი რაღაც გავაკეთე და კმაყოფილი ვარ და ეხა დამჩა სამზარეულო მისალაგებელი. ჩემ მეზობლები კამათობენ. და ისე კაფეოთის მისხა 12 საათი სრულდება უკვე. მოკლედ, რისი თქვა მითხა და ეხა უნდა მივალაგო სამზარეულო და მე რომ უნდა დავჭდე და დავამონტაჟო ვლოგი, რომელიც გამოვა ხვალ. და იმედია მოვახერხებ ამ ყველაფერს და ეხა დაგემშვიდობებით. შედაბიან ხამეს გისურვებთ, მადლობა რომ გვიყურებთ და შევხვდებით რა თქმა უნდა მომავალ ვლოგში.